ჩვენთან ერთად და არა ჩვენთვის. ასეთია დაუნის სინდრომის მსოფლიო დღისა და წლევანდელი კამპანიის სლოგანი და ის საზოგადოებაში კონკრეტული გზავნილების გავრცელებას გულისხმობს. განსაკუთრებული უნარების მქონე პირები ამბობენ მთავარს, რომ შეუძლიათ ერთმანეთისთვის სასარგებლონი იყვნენ. ფერადი წინდების ტარებით, რაც დაუნის სინდრომის სიმბოლოს წარმოადგენს, ადამიანები გარშემომყოფთა ყურადღებას იქცევენ და ინფორმაციის გამავრცელებლები ხდებიან. დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეს ზესტაფონის თვითმართველობის წარმომადგენლებმა, მერიასთან მოქმედი ახალგაზრდული საბჭოს წევრებმა ქალაქის ქუჩებში მსვლელობით აღნიშნეს. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ფაქტია, რომ მთელი მსოფლიო აღნიშნავს დღეს ამ დღეს და რა თქმა უნდა ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მოსახლეობაც უერთდება და ჩვენი მსვლელობით ვცდილობთ, რომ ყველას დავანახოთ, რომ საზოგადოებაში ჩვენ ყველა თანაბარი, თანასწორი და თანატოლნი ვართ და ივესალმებით, რომ ახალგაზრდობა აი ესეთი დოზით არის ჩართული. ზესტაფონის ახალგაზრდობის საბჭოს წევრები მოვიდეთ აქ, რომ მხარი დაუჭიროთ მათ და ჩვენ არ ვცუთ ქრომოსომებს, ეს არის ჩვენი მთავარი სლოგანი. ამ ჩვენი წინდებით გვინდა შევახსენოთ, რომ ჩვენ ყოველთვის მათ გვერდით ვიქნებით. მრავალი წელია ახალგაზრდული საბჭო ამ აქციას უერთდება და მეც მინდოდა, რომ პატარ წვლილი შემეტანა ამ ყველაფერში და ვიტყვი, რომ შესაძლებლობები შეუზღუდავია. მანამდე კი საზოგადოების ცნობიერების ამაღლების მიზნით შესაბამისი შინაარსის ბროშურები დაარიგეს საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვის მუნიციპალური ცენტრის წარმომადგენლებმა. ჭრელი წინდები ქრომოსომასთან მსგავსების გამო გამოხატავს დაუნის სინდრომის მსოფლიოს დღის სიმბოლოს. ეს არის 21 მარტი, ჩვენ ყოველწლიურად უერთდებით ამ აქციას. წლევანდელი სლოგანი არის ძალიან მნიშვნელოვანი: ვიზრუნოთ ჩვენთან ერთად და არა ჩვენთვის. და შესაბამისად ამ ზიშვილებს ვეხმიანებით ჩვენ საზოგადოების ცნობადობა, რომ გაიზარდოს, ცენტრის მიერ მომზადდა საინფორმაციო ბუკლეტები, რომელიც მოსახლეობაში გავავრცელეთ და გვინდა მათ ვუთხრათ, რომ ისინი ძალიან გვიყვარს და ჩვენ ერთი მთლიანი ორგანიზმი ვართ და ერთად ვიზრუნებთ ერთმანეთზე. 21 მარტი დაუნის სინდრომის მსოფლიო დღეს გაეროს ეგიდით 2011 წელს დაწესდა. ის მსოფლიოს უმრავლეს ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში, მომდევნო წლიდან აღინიშნება. დაუნის სინდრომის მსოფლიო დღის დაწესება გამოწვეულია მთელ მსოფლიოში დაუნის სინდრომის მქონე პირთა მიმართ საზოგადოების მხრიდან არსებული სტიგმებით, სტერეოტიპებითა და გაუცხოებით.